მეორე კარგი იყო, მაგრამ ლუკას კონდა ერთი რაღაცა ძალიან მრავალფეროვანი კონდა. ანუ ასაკის ესენი გვანან ერთ-ერთი ასაკის არიან, ორივე რაღაც აყვარელია და ესეთი კარგი ეს მათი ხო? მათემ იცეკვა და აშკარად ჩანდა რომ შეუძლია უფრო მეტი და ამან გააკეთა ფაქტიურად მაქსიმუმი რაც შეეძლო ყველაფერი აჩვენა. თუ არ მოხდი ნახევარფინალში ძალიან გულს დავწნევა, მაგრამ ჯიუც როგორც უნდა ისე იქნება ყველაფერი. ანუ შეიძლება თქვა რომ მათ ეს უფროა განვითარების. ანუ მე მგონია მე ვთვლი რომ არიან ბევრ ჩემზე კარგი მოცეკვავე. ბევრი ცეკვავს და კიდევ სხვა რამე შეუძლია და ძალიან ვაფასებ ამას. ლუკა უფრო ძალიან კომიკური ბავშვი იყო. მართლა ძალიან ბევრი ნიჭიერი ბავშვი იყო და მე მგონი მოგვიწევს მათ შორის ყველაზე ყველაზე ნიჭიერების გამორჩევა. ყველა ვერ გადავა სამწუხაროდ ნახევარფინალში. შენ აი მაგ რას თქვი? Water Lilies. აა ეს ბუკი. ბულები ხო ვიზუალურად სწორად იყვნენ ჟანრობრივად რასაც აკეთებდნენ იმას ვიზუალურად შეესაბამებოდა და მგონი რომ მოეწონა ჩვენი გამოსვლა და ცუდი არ იყო. ამიცი ხო მე ჩვენ რაზეშებთან ხდებით ბოლოს რომელ ჯგუფს გადავიყვანთ, მაგრამ მე ზუსტად ვეცე რომ ეს ჯგუფი არ უნდა გადავიდეს ნახევარფინალში. ხო გავიხსენოთ ყველაზე ემოციური გამოსვლები და რატო უსვამ ამას ხას რომ მართლა არ მინდა რომ ისე მოხდეს რომ ეს ვიღაც მოხდეს ნახევარფინალში მხოლოდ და მხოლოდ ემოციის ხარჯზე და მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ იყო კარგი ისტორია. პირველი ესე ყველაზე სერიოზული ემოცია რამაც დამიტოვა და მართლა რა ვიცი ცრემლებამდე მიმყვანა იყო ნატო ვებხვაძის სიმღერა. უფრო ემოცია მეტი იყო და ის ისტორია რაც თქვა მოყვებოდა ვიდრე ვიდრე თვითონ ნომერი ხო თუ ასე მივყევით ძალიან ემოციური გამოსვლა ქონდა მაგალითად მოხუცების გამოსვლა არ ვიცი ხო ძალიან ემოციური იყო მართლა ძალიან საყურლები არიან მაგრამ შეიძლება არ დღეს ამ უხუცებზე ესეთი ან ზედმეტი პასუხისგებლობის დაკისრება და ასევე არ შემიძლია არ აღნიშნო ვანო ფიფია შენავა სურვილავა დამალია ძალიან კარგი ბიჭი იყო ნამდვილად ძალიან ემოციური ნომერი იყო ესეც ეს კაცი ცოლს რომ მიუძღნა სასრამელცა კი კი ჯუგაშვილი რა ძალიან დადებითი იყო. აა ჩემი ემოციური იყო. ყველა მათგან მიმსახურებს ნახევარფინალში გადასვლას, მაგრამ მაინც მოგვიწევს არჩევანი ზოგადად. საყვარელ ბავშვებს თუ გამიხსენებთ. მე ჩემი სუპერ ბუმ ნიჭიერი. ნიჭიერი. პატარა ნიჭიერი. და ისინი ანსამბლი არისო? აი, ლო კარგი იყო. პატარა თეჯინები ვით რა გამოვიდნენ ძალიან პატარა. სამი ჯიმისა წყვილი რო იყო, სასაცილოები რო იყო, ძალიან და საყვარელი. სულ არის 150 ადამიანი. ჯიმმა უნდა გამოაგვას ყველა სასი. გამოვიდა 50. იმაზე გასიტყვით, აი ორი დები რო იყო ფერია, საშიაშვილი. ეს ნომერი სადა? გასაკეთებ დაბოლოება მომეწონა ყველა. ნინი ნინი ნუცუბიცე? აკეპონფოლე. ხო, ნუცუბიცე ეს გამოხსენდა იქ ბავშვი რო იყო, ნუცუბიცი და წარმოვაჯიში.
და საიდან ხარ? ნელი სალაძის სახეობის მხატვრული ტანაჯიშის აკადემიიდან. აი, საცხოვრობ. ნოცუბიძეზე. მაგარი ბავშვი. აი, კარგი ბავშვი. საცხოვრობ ნოცუბიძეზე. იგიც კარგი ბავშვი იყო ნამდვილად. ხო, მაგრამ საყვარელი იყო თუ ნიჭიერი? ეგარე ხო, ეგარე ჩვენ უყურეთ რაღაც მოგვიწონს კარგი ბავშვები არიან და რასაყვარელია რაღაცა შეუულია, მაგრამ ხარ უფრო ნიჭიერება რა შეასრულეს იმას უნდა მივაქციო ყურადღება ვიდრე ფაქტია რომ ყველა საყვარელი ბავშვი ვერ გადავიყოთ შემდეგ ტურში. შემდეგი ადამიანი არის სოსო.